თეატრი, როცა ასეთი თეატრი ყავს ქალაქში, ხო? ზეიმი არის ჩემთვის კი არა, ხალხისთვის, მაყურებლისთვის და ქალაქისთვის ეს ბედნიერება. ბუნებრივია სახელმწიფო თეატრი ამ მასშტაბის თეატრი, როგორი ჩვენ თეატრიც არის, ამ მოვლენების მიღმა ვერ დარჩებოდა. ჩვენ დარბაზიდან ვამირებდით ასვას, ეს უკვე აქ ამ ოთახში იყო დაგეგმილი, შეთანხმებული ყოველსთან ერთად. არო სპექტაკლის წინ ერთგვარი რიტუალი მოაქვს. ჩვენ ვემზადებით ყოველი სპექტაკლის წინ და მე ვთქვი, რომ აი ამ რიტუალის მერე ჩავიდეთ დარბაზში, შემოხედებით ჯგუფი, ავიდეთ და ერთად დავდგეთ, მე განვაცხადებ პოზიციას, სათქმელს, თქვენი სახელით, ჩემი სახელით, შემოქმედებით ჯგუფის სახელით და მე დავწყოთ სპექტაკლს. ეს ციხის ამბებზე ამბობთ. ერთ-ერთი, არა, აქ იყო როგორც კოალიციის ლიდერის ბატონი ბიძინას განცხადებაზე თანხმობა და მხარდაჭერა, ასევე იყო იმ უზნეო, იმ აღვირახსნილ, იმ საშინელ ფაქტებზე, რაც ჩვენ ამ ბოლო დროს იმპერიოზე ლაპარაკობთ, იხილეთ ყველა ტელევიზია. ყველა ჩვენს ქალაქში თქვენ კარგად მოგხსენებათ, რომ ყველაფერი იყრის ჩვენს თეატრში თავს. ეს არის ჩვენი კულტურის კერა, ცენტრი, ეპიცენტრიც, ესე რომ ვთქვათ. აქ არიან ესეთი ადამიანები, მუშაობდნენ, ეხლაც მუშაობენ და ალბათ კვლავ გაგრძელდება, რომ ქუთაისისთვის თეატრი არის ყოველთვის რაღაც თავმოყრის, თავშეყრის, რაღაც მოკლედ საზოგადოებრივ, არა მარტო როგორც თეატრი, არამედ ყველა ეს ღონისძიება თუ ჩამომსვლელია თუ სტუმარია თუ რაღაცა, ყველაფერი იყრის ჩვენს თეატრში თავს და ამიტომ ქონდათ ის, რომ ჩვენი აზრის შეზღუდვასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ არ დაგვეფიქსირები, ამიტომ რომ მსახიობის, რეჟისორის სჯერა ადამიანებს, ну, ყველასი არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მათი განვლილი ცხოვრებით და მათი შემოქმედებით და მათი პიროვნული ღირსებებით ჯერათ და ამიტომაც გაცხადდა, რომ თეატრი აკეთებდა განაცხადს, ესე იგი ჩვენ ვაპირებდით სეზონის გახსნას 27-ში და ყველა მეცოდა, რომ სეზონი მესხიშვილის თეატრში იქნება 27-ში. აღარ მოშოთუნდა გაეკეთები და მის მართოს განცხადება, რომ ჩვენ სეზონს აღვნით და ვსნით. თამაშობთ ერთ სპექტაკლს, როგორც სპექტაკლ აქციას. ამან უკვე გამოიწვია ნებათაღელვა. სულ მეუბნებიან, რომ ზეწოლაო. ზეწოლა იყო, ფიზიკურ ზეწოლაზე არ ვლაპარაკობ რა, თორე ზეწოლა იყო როდესაც შენი პოზიციის გამოხატვა გინდა და როდესაც შენ საწინააღმდეგო პოზიციაზე ხარ და ამაზე მიდის თუნდაც მოლაპარაკებული, ეს თავისთავად გამოდის ეწოლა. ან თქვენ მის კაბინეტში რა მიზნით იყავით, რო რა? მეგობარი, ჩემი და მე ხშირად ვარ მის კაბინეტში. ახლაც შეიძლება ამ საღამოსაც მაქვს. გიორგი არის ჩემი მეგობარი და უბრალოდ ერთად ვიყავით და იმ დღესაც ერთად მოვთხოვით შეტია. მე ჩავთვალე საჭიროდ, რომ რა განცხადებასაც ვაპირებდი, ის განცხადება მეთქვა გიორგისთვის. და მეც უთხარი მას. და მე ეს განცხადება უთხარი მას იქ ჩვენი სამეგობროც იყო, ის ადამიანები იყვნენ, რომლებთანაც ერთად ამდენი ხანია ამ ქალაქში ვარ. და მიწევს ურთიერთობა და მოღვაწეობა, ხო? და აქედან გამომდინარე მე ჩავთვალე, რომ გიორგი სიხარულიდან რომ მართალი ყოფილიყო, ეს განცხადება გიორგისთვის რას ვაპირებდა, როგორ ვაპირებ, მეთქვა და მე ეს უთხარი. ბუნებრივია, როდესაც სხვა პოზიციაზე დგას ადამიანი, ის ამ განცხადებას არ მიიღებდა. ეს უკვე შედი გადასაწყვეტია, მერე აი ამ მე რო საერთოდ არაფერი არ მეთქვა და ბრმად დავთანხმებული ხავ გიორგის რა იყო და როგორ იყო, ეს უკვე სხვა საუბარია. მეგობრებს შორის საუბარი იყო, შეთანხმება იყო გინდ ყოფილ მეგობრებს და გინდ მოქმედ მეგობრებს შორის, ეს მარტო მეგობრების თემაა და ეს არანაირად არც საჯარო ინფორმაციის კანონი და ან ზოგადად საჯარო კონფლიქტი, ეს რაღაცა მე პრინციპში აი პრინციპების ადამიანი ვარ და ესე